მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და ჩვენ რა თქმა უნდა ორქიდეებზე ვსაუბრობთ და ეს იქნება წინა ვიდეოს გაგრძელება თემაზე თუ რა უნდა გავაკეთოთ, რომ ორქიდეა მიყვავილოს და როდის ყვავილობს ორქიდეა. წინა ვიდეოში საუბარი მქონდა იმის თაობაზე, თუ რა გარემო პირობები, კლიმატური, ობიექტური პირობებია საჭირო იმისათვის, რომ ორქიდეამ დაიწყოს ყვავილობა და დღეს მინდა რამოდენიმე ხრიკი გაგაცნოთ, რომელიც ეხმარება ორქიდეას ყვავილობაში. მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ფოთლები მიყვარს, მაინც ველოდები, რომ იყვავილებენ და წინა ვიდეოში მქონდა საუბარი სამ აუცილებელ კლიმატურ ობიექტურ პირობაზე, თუ რა არის საჭირო იმისათვის, რომ ორქიდეას კონდეს ლამაზი ყვავილობა. მოდით მე უბრალოდ დავასახელებ ამ სამ პირობას და თუ უფრო მეტი ინტერესი გაგიჩნდება, შეგიძლიათ ნახოთ ლინკი ზედა მარჯვენა კუთხეში, ძახილის ნიშანი და ეს იქნება ვიდეოზე გადასვლის საშუალება. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, იმისათვის, რომ შეიქმნას ორქიდეასათვის ხელსაყრელი გარემო ყვავილობისთვის საჭიროა, რომ იყოს ტემპერატურული სხვაობა დღესა და ღამის ტემპერატურებს შორის 4-8 გრადუსი დაახლოებით და ოპტიმალური დღის ოპტიმალური ტემპერატურა არის 25 გრადუსი. ეს პირველი. მეორე აუცილებელი პირობა არის ის, რომ შეიქმნას შესაბამისი დღის, განათებული დღის ხანგრძლივობა. იქ სადაც ორქიდეა ბუნებრივ პირობებში იზრდება, იქ რა თქმა უნდა დღე უფრო ხანგრძლივია ზაფხულობით, მაგრამ როდესაც დგება გარდამავალი სეზონები, გაზაფხული და შემოდგომა და ორქიდეები, ასე რომ ვთქვათ, გაზაფხულობით და შემოდგომებით ყვავიან, მაშინ დღის ხანგრძლივობა იკლებს და ხდება დაახლოებით 12 საათი. ანუ მეორე არის ის, რომ დღე უნდა შემოკლდეს და მესამე, ცხელი სეზონის შემდეგ, ცხელი ზაფხულის შემდეგ დგება უხვი, წვიმიანი, ნალექიანი ამინდები და ტენიანობაც იზრდება და შესაბამისად ნალექების უხვი რაოდენობა იწვის იმას, რომ ორქიდეები უფრო ინტენსიურად ირწყვებიან. მოკლედ, ეს სამი პირობაა. მაგრამ თუ ეს პირობები არსებობს და ორქიდეა მაინც არ ყვავის, არსებობს რამოდენიმე ხრიკი, რომელიც ასეთი პირობების ხელოვნურად შექმნისაკენ გვიბიძგებს და მოდით ჩამოვთვალოთ ეს პირობები. მეგობრებო, ამ ვიდეოში მე უბრალოდ დავასახელებ ამ ხრიკებს, თუმცა აქვე ვაღიარებ, რომ არც ერთი მათგანი არ გამომიყენებია, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში თუ ორქიდეა კარგად გრძნობს თავს, კარგად აქვს ფოთლები, ფესვები და ნუ არ ყვავის, მე უბრალოდ ვუვლი, ვეხმარები და არ ვცდილობ, რომ ვიძალადო და ასე ავაყვავო. მოკლედ, მე უბრალოდ დავასახელებ ამ პირობებს და უბრალოდ კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს იმას, რომ ეს ხრიკები ამ ჩამოთვლილი კლიმატური პირობების შექმნისაკენ გვიბიძგებს. მოკლედ, დავიწყოთ. პირველ ვთქვი, რომ არის ტემპერატურული რეჟიმი და ამისი შექმნა ძალიან მარტივად შეგვიძლია ორქიდეას გადგამენ ხოლმე უფრო გრილ ადგილას იმისათვის, რომ შეუქმნან სტრესი, შესცივდეს და შესაბამისად გადარჩენის ინსტინქტი თუ გადარჩენის, რა ვიცი, მე ბიძგი უფრო გაუღვივდეს ორქიდეას და ეს ეხმარებაო, როგორც ამბობენ, გამოიტანოს საყვავილე ღერო. ანუ პირველი, რასაც აკეთებენ, რომ შეუქმნან ტემპერატურული ცვლილება, გადგავენ უფრო გრილ ადგილას. ღამე, როგორც წესი, ღამე შებინდებისას გაიტანენ აივანზე, ანუ უფრო გრილ ადგილზე, სადაც უფრო დაბალია ტემპერატურა და მერე ისევ შემოიტანენ. ორი კვირა სჭირდება ორქიდეას, რომ იგრძნოს ტემპერატურული ცვლილება და მოახდინოს საყვავილე ღეროს აღმოცენება. მეორე თემა დაკავშირებული კლიმატური პირობების შექმნასთან იყო სინათლის თემა, ანუ ჩვენ ვთქვით, რომ სინათლის ხანგრძლივობა იკლებს. და ჩემო მეგობრებო, თუ აღმოჩნდა, რომ ყველაფერი რიგზეა და ორქიდეა გაგვიჯიუტდა და არ ყვავის, ესეთი რეკომენდაცია არსებობს, რომ ორი კვირის მანძილზე შევდგათ ბნელ და გრილ ადგილას, ისე რომ სინათლის სხივი საერთოდ არ მოხვდეს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ფოტოსინთეზის პროცესი აბსოლუტურად ნელდება, ორქიდეა ღებულობს სტრესს და როდესაც უკვე გამოიტანენ გარეთ, ამოიქოქება ფოტოსინთეზი და ორქიდეაში ამოქმედდება ისევ და ისევ გადარჩენის პრინციპი და ეს ხელს უწყობს ყვავილობას. მესამე კლიმატური პირობა იყო ტენიანობისა და ნალექების გაზრდა და ჩემო მეგობრებო, თუ ორქიდეას ყველაფერი რიგზე აქვს და გაჯიუტდა და არ ყვავის, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე არ რწყავენ, გამოშრობას ეძახიან, ისე რომ კარგად უშრება ქერქი და ფესვები და შემდეგ
უხვად ახდენენ ორქიდეის მორწყვას და ხანდახან რაღაცა საშუალებას შეახმარენ კიდევაც. ისევ და ისევ ეს ორქიდეაში იწვევს სტრესს და სტრესის შემდეგ ისევ და ისევ ორქიდეაში ხდება გადარჩენის ინსტინქტი, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ამოქმედების სტიმულირება. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, სამი პირობაა იმისათვის, რომ ორქიდეა მიყვავილოს და თუ ყველაფერი რიგზეა პირობები არსებობს, მაშინ ამ სამი პირობის გამძაფრებისათვის მიმართავენ ასეთ ხრიკებს. და კომბინირებული მეთოდიც არსებობს, რა თქმა უნდა, რომ ორი კვირის ან სამი კვირის მანძილზე ორქიდეას არწყავენ, შედგავენ ბნელ და გრილ ადგილას, ისე რომ არ ხვდება სინათლის სხივი და ეს იწვევს მასში როგორც გამოშრობას, ასევე დღის შემოკლებას და ასევე ტემპერატურული რეჟიმის შექმნასაც და ორი თუ სამი კვირის შემდეგ ორქიდეაში ამოქმედდება გადარჩენის პრინციპი და იწყებს ყვავილობას. მე ვერ გეტყვით, რომ ეს მეთოდები მომწონს ან არ მომწონს, ვამბობ, ვაღიარებ იმას, რომ არასდროს გამომიყენებია და მე უფრო ვემხრობი შემწყნარებლურ მეთოდებს, მირჩენია სხვადასხვა მკვებავი საშუალებებით, სასუქებით, სტიმულატორებით და ასე შემდეგ. დავეხმარო ჩემს გოგონებს და ბიჭებს, რომ იყვნენ ლამაზები და მეც გამახარონ თუნდაც ფოთლების სიმწვანით და თუნდაც ყვავილობით. მოკლედ, ორქიდეომანებისათვის კარგი სეზონი დადგა და შეიქმნა შესაბამისი კლიმატური პირობები და როგორც ამ ვიდეოს თემიდან გამომდინარე დავასკვნიდით ყველა ერთად, შესაძლებელია რომ ეს პირობები ხელოვნურადაც შევქმნათ. მე ისევ ვაღიარებ, რომ არ გამომიყენებია არასოდეს, არ გამიდგავს ორქიდეა ბნელ გრილ ადგილას და არ მიშიმშილებია, თუმცა ზაფხულის პერიოდში განსხვავებული მოვლის მეთოდები მაქვს ხოლმე და ეს მეთოდები უკვე ცნობილია, არსებობს ვიდეოები ჩემს არხზე. მეგობრებო, ძალიან მინდა, რომ ჩემმა გოგოებმა და ბიჭებმა იყვავილონ, ველოდები ძალიან, ვეხმარები, უკვე შევცვალე მოვლის პირობები და გადავედი დღის მორწყვის რეჟიმზე, რადგან გრილა, ეხლა 23 გრადუსია, მხოლოდ 23 გრადუსია ჩემთან სახლში და თამამად შემიძლია დღის განმავლობაში მორწყა ხოლმე. მაგრამ თუ ზაფხულის განმავლობაში არაფერი შემიშველი ებია, იმიტომ რომ ცხელა და ორქიდე არის დაპაუზებულ მდგომარეობაში, ახლა უკვე ვაპირებ გარკვეული სხვადასხვა საშუალებების მიხმარებას. მაგრამ ამ ვიდეოს თემატიკა იყო ორქიდეისათვის სტრესის შექმნა მექანიკური ზემოქმედების გზით და მე ძალიან მაინტერესებს, თუ ვინმეს გამოუყენებია ეს მეთოდი და მაინტერესებს კომენტარი, თუ რამდენად ეფექტურია ეს მეთოდი. მე უბრალოდ თეორია ვიცი, რომ ესეთი მეთოდები არსებობს და ამბობენ, რომ ეფექტურიაო, თუმცა საქართველოს და განსაკუთრებით თბილისის პირობებში ჯერ არ მსმენია. ამიტომ ველოდები რეკომენდაციებს, გამოხმაურებას, რჩევებს, თქვენი იმედი მაქვს და როგორც ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენ ერთმანეთის დახმარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.